ბიჭო, რატო მადაგასკარის ნახვა არ გაგისწორდებოდა ჩემპიონატზე? მადაგასკარი მევასება და ჩავრთავ და უყურებ შეჩემა, ანუ ბიჭო, ნაკრებზე გეუბნები, ღადაობა არ იქნებოდა. მადაგასკარის ნაკრები შეხედე შეჩემა. შეხედე ბიჭო. რა? ასისტენტები და ფიტნესის მწვრთნელები შეხედე ამათი გეცოდება, შენი კოლეგ შენი კოლეგები არ გეცოდება აუ, ეხლა ლეზი მკიდია, ეს უნდა წავიკითხო. შენი კოლეგები არ გეცოდება, რომ ეგ გუნდი რო გასულიყო? მოემზადეთ ხალხო. მადაგასკარის ნაკრების ის არის სამწვრთნელო შტაბი. მწვრთნელი არის სხვათა შორის ფრანგი, კორენტენ მარტინსი. რომლის ასისტენტებიც არიან ანდრი რაზაკანდრიანაინა და ერვ ანდრიანასიმბოლა. მეკარეების მწვრთნელი არის ნირინა რაკოტობოლოლონა და ფიტნეს მწვრთნელი არის მიშელ რაჯაონარინანტენაინა. ეს მოკლეგვარები ვისაც. მატჩის ანალიტიკოსი არის ყველაზე თესლი კაცი ვაფშე შეჩემა. ფლავიენ ანდრიამანომენჯანაჰარი, პერფორმანს კოუჩი არ ვიცი, ალფონს რაკოტომანაცინორო, მექიმები არიან დოქტორ სტეფან რაჯაონარიბოლოლონა და დოქტორ უგო რაკოტომალალანანტენანაინა. ფიზიოთერაპევტი ყავთ ოთხი შეჩემ. ჩვენ ქვეყანაში არ გვყავს მე მგონი ოთხი და მადაგასკარის ნაკრებში ყავს ოთხი. გაელ ნჯივარაბესანანტენაინა, ეს ნანტენაინა მაგრა ევასებათ. კრისტოფ რაკოტონანტენაინა, ფილიპ რაველონომენჯანაჰარი და აი ეს ნახე რა თესლი კაცია. რაზაკანიაინა, ეს სახელია. რაზაკანიაინა ანდრია რაკოტობოლოლონა. თიმ კოორდინატორი არის ფანევა ანდრიაციმა და ტექნიკური დირექტორი არის ერიკ რაბესანდრატანა, შეჩემა, მხეცი კაცი. ერთადერთი მადაგასკარელი ვინც ვიცი. ვიცოდი. პარი სენ-ჟერმენის ყოფილი იგროკი ძმაო. ობამეიანგზე არ გითქვამს არაფერი. ერიკ რაბესანდრატანა. ვიზე? აფრიკის თასზე ობამეიანგზე პოკერი შეასრულა. მოიცა კაცო, ანუ აცადე ჯერ. ერიკ რაბესანდრატანას მადაგასკარის ნაკრებში რამდენი თამაში აქვს, იცი რა თამაშები? არა. ერთი შეჩემა. ესეთი კვალიფიციური ფეხბურთელი და ესე ერთი თამაში აქვს, ვა. ერთი თამაში აქვს მადაგასკარის ნაკრებში ამხანაგური ტულუზთან შეჩემა. ეს მადაგასკარის ჰიმნი ის არის I like to move it, move it, რადგან I like to move it, აი ეგ უნდა იყოს, თუ გინდა რომ ქვეყანა. არა, თან შეჩემა. I like to move it, move it. რაბესანდრატანა ბავშვობაში რო გავიგე, გამოვყლევდი ჯერ ახელაგვარი რა არის თქო შეჩემა, ერიკი რო ერქვა თან და ბახო პარი სენ-ჟერმენში თამაშობდა, კაი გუნდი იყო ეს პარი სენ-ჟერმენი და მადაგასკარელი ფეხბურთელთან მეტი არ ვიცოდი ვაფშე და ნაკრებში ერთი თამაში თუ ქონდა შეჩემა. ევროპის ლიგაზე იყო ანტენაინეინა ეგეთი ტიპი და ეგ ნუ ის იყო. რა ჰერი ჰარი მანანა იყო კიდე იმაში. რა ქვია? ჰერი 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 ნანა ნი ნანა ნანა. აუ და ეხა ნაკრების ფეხბურთელები რო ნახო ბიჭო, ძალიან ღადაობა ეს პიზდეც სახელოგვარები ხო აქვთ ვიღაცი ეს, მაგრამ ცალკე ჩაწერე ეგ ვიდეო. არა, ვიღაც ტიპები ხო არიან, აი პიზდეც სახელოგვარები ხა ნუ მადაგასკარელები და უცებ იჩნდება ვიღაცა იოჰან ნზი. ანუ ეს ტიპი ხო ამას აბულინგებენ. გუნდში. ნაკრებში რომ ჩამოდის ანუ სამასოს ეძახიან. ტიპი ნზონზის შემოკრებული პროსტა ნზი არის შეჩემ. ანუ ეს ხო აშკარად იმპოსტერი არის ეს ტიპი. კი. და ტომი ივა. აი ეს ტომი ივაც ხო აშკარად რა შუაშია შეჩემა, რანდრინანტენაინა რო ყავს თანაგუნდელი იმასთან. ძალიან სასაცილო ნაკრები. ჯონ ბაჯო შეჩემ. მიღაც ბაჯო ყავთ ტიპებს. ეხა ბაჯოც. ჯონ ბაჯო სახელი ყოფილა შეჩემ.